Goris Rani Sopol Nikoshi ambulatoris განახლებული შენობა გაიხსნა ამბულატორია ცხინვალის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობას მოემსახურება. Შენობის რემონტი 70000 ლარით ევროპის საბჭოს განვითარების ბანკმა დააფინანსა და გაეროს განვითარების პროგრამამ განახორციელა. Პროექტის ფარგლებში მთლიანად შეიცვალა იატაკი, კარფანჯარა, გაგეცა საკანალიზაციო და გათბობის სისტემები და მოწესრიგდა და სველი წერტილები. Ambulatoris სამედიცინო და საოფისი აღჭურვა ძალიან დაცვის სამინისტრო მუზრუნველყოფ ambulatoriaში მუშაობს ოჯახის ექიმის, პედიატრის, გინეკოლოგის კაბინეტები და ფუნქციონირებს კლინიკური ლაბორატორია. Აქვე შესაძლებელია ბავშვთა იმუნიზაცია. Უახლოეს მომავალში დაგეგმილია სტომატოლოგიური და ფუნქციო დიაგნოსტიკური კაბინეტებისა და დღის სტაციონარის გახსნაც. Ambulatorial მომსახურებას მოსახლეობა უფასოდ მიიღებს. Ღონისძიებას გაეროს განვითარების პროგრამის მიღმივი წარმომადგენელი საქართველოში, შიდა ქართლის გუბერნატორი და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები დაესწრნენ. Გაიხსნა ამბულატორია, რომელიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, წარმატებულია, კარგად არის გაკეთებული. იგი მოემსახურება დაახლოებით 3000 მოსახლეს და დაახლოებით 4 სოფელზე არის გათვლილი და ესეთი ტიპის ამბულატორიები რეგიონ კონფლიქტის პირას ყოფ რეგიონებში ძალიან მნიშვნელოვანია. გასაჭირის შემთხვევაში, რომ ესე შორს არ უძებდეს ადამიანს წასვლა და აი გორში არ გეძებდეს ადამიანს ყოველთვის ჩასვლა. მithumetes აი რუსა ზამთარია, თოვლია, მithumetes იმ დროს უფრო ჭირს ხოლმე და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ბედნიერებაა ეს, რომ აი სოფელში არის ესეთი მოქმედი ამბულატორია და რომელზეც შეუძლია რომ თავის ხალხს მოემსახუროს. ეს სოფელი არის ძალიან მნიშვნელოვანი სოფელი, იმიტომ რომ აქედან მართლაც ხელისგულზე ჩანს ცხინვალი და ამ სოფელში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერი ინფრასტრუქტურული შენობის გახსნას, ნებისმიერი ახალი ობიექტის გახსნას, განსაკუთრებით თუ ეს ობიექტი არის სამედიცინო და მიმართულების.